Dresobi urosknomaze da registrdeba Rusetis Federatsiis gavlinebisken datsvis shesakheb kanon proektits. Inicatorebi arian partia Sakartvelosvis da Teona Akupartia. Am alternativuli paketit igzaleba okupanti kveqnis interesebiden gamomdinere da mis sasargeblod okupanti kveqnis gavlenis agentis. Iseti sakmenobebi romlebis miznet isakhavs Evropis kavshirsa da NATO-shi Sakartvelos sruli integratsiis khelis sheshlas. Garda amisa dokumenti moitsavs sisqlis samartlebrovi pasukhsgeblobis datsesebas okupanti kveqnis gavlenis agentobistvis, kerzod Rusetis gavlenebisken datsvis shesakheb Sakartvelos kanonit gatvalitsnebuli sakmenoba da isjeba tavisuflebis akvetit 4-დან 8 წლამდე ვადით. Იგივე ქმედება, რამაც საქართველოს ინტერესებისთვის მძიმე შედეგი გამოიწვია, კი დაიჯება თავისუფლების აღკვეთით 6-დან 12 წლამდე ვადით. ოპოზიციის ნაწილის მხრიდან წარმოდგენილ ალტერნატიულ კანონპროექტს პოლიტიკოსებში არაერთგვაროვანი შეფასებები მოჰყვა. ჩვენ მოუწოდებთ ოცნების ყველა იმ წევრს, ვისაც ჯერ კიდევ შეუძლია ერთმანეთისგან საქართველოს ისტორიული მტრების და მეგობრების გარჩევა. მხარი დაუჭირონ ჩვენს ინიციატივებს. Orive canon proiect. Romlebiți, erti, magalitat, ocupanti cuernis gaulenebis, șemțire bastan dacă și rebuli. Sahem țipos, șoinkhe canas, itsaus, ocupantis gaulenisagan, holo meore, romesat dresva inițirept, saci rozomet gamciroalobis, standard sam cuidreps, hvelastuis. Țina ardec șem trovaș. Ioanișul da oțneba, upi robot da adastorebel, imasro mati mizani, მეგობრების მტრებად გამოცხადება და ქართული საზოგადოების განხეთქილება. Მოუწოდებთ მთელ საზოგადოებას მხარი დაუჭირონ ჩვენს საკანონმდებლო ინიციატივებს. Ჩვენ კიდევ ერთხელ თავაზობთ ალტერნატივას ქართულ ოცნებას, თუმაც ურთა ფრანგული, ბრიტანული, ამერიკული ან თუნდაც ავსტრალიური გზით იარონ, რასაც ისინი ყალბად ამტკიცებენ, ეს არის შესაძლებლობა, რომ რეალურად სუსის ანგარიშებში მოხსენებულ მტერს რუსეთს, ოკუპაციის შესახებ კანონით მოხსენებულ მტერს რუსეთს და მათ შორის იმ ქვეყნების გავლენებს ბრძოლოთ, რომლებიც არ აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და რუსეთის მხარეს არიან და რომლებიც არ აძლევენ ხმას გაეროში იმ რეზოლუციებს, რომელიც საქართველოში ცხოვრობ დემნელებს საკუთარ სახლებში მშვიდობიანად დაბრუნების შესაძლებლობა ექნება. შესაბამისად, ეს არის ჩვენი ალტერნატივის არსი. რა შეეხება აკუბარდიას და გახარიას წევრების ინიცირებას, იგივეს ვთხოვდი, რომ წაიკითხონ კანონპროექტი. Რუსეთისგან მოდის მარტო საფრთხე? Машин გამოვიდგენ და თქვა ანახ რო მხოლოდ რუსეთისგან არის საფრთხე. Თუ კი ევროკავშირი ამბობს რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნების გარდა ყველასგან უნდა დავიცვა მე ევროკავშირი. Თუ კი საფრანგეთი ამბობს რომ ყველასგან უნდა დავიცვა გარდა ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა. Თუ კი ისრაელი ამბობს რომ ყველა ქვეყანისგან მათ შორის ევროკავშირისგან რუსეთისგან უნდა დაიცვას ისრაელი. საქართველომ რა დააშავა? Საქართველოს რატომ ყავს ასეთი უკუღმა წამკითხველი ოპოზიცია, რომელიც ვერ კითხულობს ექვს გვერდს და ვერ კითხულობს იმ ევროპარლამენტის კანონპროექტს? Არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ეს არის ვინმე წინააღმდეგ მიმართული, ესეც აბსოლუტურად არასწორია და ამ საკითხის ამგვარად წარმოჩენა არის არასწორი. Ეს კანონი არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული, ეს კანონი მიემართულია მხოლოდ და მხოლოდ გამჭვირვალობისთვის და გამჭვირვალობა არ შეიძლება იყოს ვინმე დაინახოს, თუ კი ის კეთილსინდისიერად მოქმედებს ამ ქვეყანაში და კეთილსინდისიერად ახორციელებს საქმიანობას, არ შეიძლება ეს დაინახოს როგორც მის წინააღმდეგ.